საქართველოს მოქალაქეობის შესახებ საქართველოს ორგანული კანონის შესაბამისად საქართველოს პრეზიდენტი გამოსცემს ბრძანებულებას საქართველოს მოქალაქეობის შეწყვეტის შესახებ იუსტიციის სამინისტროს მიერ წარმოდგენილი დასკვნის საფუძველზე. საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში საქართველოს იუსტიციის სამინისტროს სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტო და გადმოგზავნილი დასკვნების საფუძველზე უკანასკნელი პერიოდის განმავლობაში 10000-ზე მეტ საქართველოს მოქალაქეს შეუწყდა საქართველოს მოქალაქეობა სხვა ქვეყნის მოქალაქეობის მიღებასთან დაკავშირებით. საქართველოს კანონმდებლობით აღნიშნულ პირებს შეუძლიათ მოქალაქეობის შეწყვეტის შემდეგ მოქალაქეობის მინიჭების შესახებ განცხადებით მიმართონ საქართველოს პრეზიდენტს. ეს განცხადება მათ უნდა წარადგინონ იუსტიციის სამინისტროს შესაბამის ორგანოში, იუსტიციის სახლში, სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს შესაბამის ერთეულში ან საზღვარგარეთ საქართველოს დიპლომატიურ წარმომადგენლობაში ან საკონსულო დაწესებულებაში. განცხადებების წარდგენა შესაძლებელია ელექტრონული ფორმითაც.